ახალგაზრდა თაობაში პატრიოტული სულისკვეთების ამაღლების ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციისა და ქართული ჯარის შესახებ ინფორმირებულობის ზრდის მიზნით თავდაცვის სამინისტრომ ახალი პროექტები დაიწყო. საზაფხულო ჯარის ბანაკმა პირველი ნაკადი 25 ივნისს მიიღო. ამჟამად მეოთხე როტაციის ეტაპია სკოლის მოსწავლეებისთვის განკუთვნილ პროექტში 800 მოზარდი მიიღებს მონაწილეობას. მათთვის სპეციალური სასწავლო პროგრამა შეიქმნა და სხვადასხვა აქტივობაც დაიგეგმა. ბანაკის მონაწილეები საველე პირობებში ვარჯიშობენ, გადიან საცეცხლე მომზადებას, სწავლობენ პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევის და დაშავებულების ევაკუაციის წესებს. ჯარის ბანაკი მოსწავლეებს სამხედროებთან ერთად დაუვიწყარი თავგადასავლებისთვის საკმაოდ აქტიურ, საინტერესო შემეცნებით და მხიარულ და სიახლეებით დატვირთულ დღეებს პირდება. ამ 5 დღის განმავლობაში გვექნება სხვადასხვა სამხედრო აქტივობები და მეცადინეობები. Да, იმედი მაქვს, რომ წინა ეტაპებზე არანაკლები გამოვა. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. მადლობა მომზანებისთვის და გისურვებთ წარმატებას. ბანაკში წამოსვლამდე უკვე დაახლოებით 3 წლის წლით ადრე უკვე გადაწყვეტილი მქონდა, რომ ჯარისკაცი უნდა ყოფილიყავი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიზეზი, რატომაც აქ წამოვედი, ეს იყო, რომ ჯარისკაცებო მინდა და ძალიან. მარცხნისა! კენ? დავისმართ. მე მითხრა მასწავლებელს, მათ შემადამიგებელმა, რომ იყო ბანაკი და შეგვეძლო ანუ ჩვენ თოთო გვიდა და წასვლა. და მე ძალიან მომეწონა, მაშინვე მივწერე რომ მინდოდა წამოსვლა. დღეს იქნება შეჯიბრი ათეულებს შორის იარაღის არასრულ დაშლა აწყობაში და ნახოთ აბა რომელი ათეული იყო ჩამოს. იქნება იარაღების დაშლა აწყობა, იარაღების შესწავლა, ნაღმების შესწავლა და ასე შემდეგ. პირველი დახმარების ის ჩაგვეტარდება, სნაიპერების მოვლენა გვასწავლიანებს. ფსიქოლოგების მოვლენა როგორც გითხრეს, კითხვებს აკუსმენ და აქტიულები იქნება. ოპერაზმურა გაუმარჯოს, გაუმარჯოს, ჩვენს სამშობლოს გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ამ ეტაპისთვის უკვე მიმდინარეობს დღეისთვის მესამე ეტაპი აღნიშნულ ბანაკში ჯარის პროექტში. მთლიანობაში მიიღეს 800 ბავშვი მონაწილეობა საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან, სხვადასხვა სკოლებიდან. მათი ასაკი განისაზღვრება ძირითადად 15, 16 და 17 წელი. აღნიშნულ პროექტში, ესე იგი, მოსწავლეები დაყოფილები არიან 3 ოცეულად. ეს არის ჩვენი თანამედროვე გმირების სახელობის ოცეულები: გიორგი ანწუხელიძის, ზაზა დამენიას და ალექსანდრე ონიანის სახელობის ოცეულები. წესით შეიძლება დაბარზონდა იყოს ეს დაწერილი. ჩემ მოლოდინი ძალიან ამართლებს, უფრო ნაკლებს მოველოდი ვიდრე არის და მინდა რომ გავიგო ჯარისკაცების ყოველდღიური ცხოვრება როგორი არის. აი ეს არის პოტენციალი. აი რასაც ფიქრობდი, იმას აღშლებს მართლა ძალიან მაგარია. რომ მინდა რომ პირველი დახმარების ისინი ვისწავლო. ანუ ადამიანის გადარჩენა და რაღაცებიც საჭიროა მსგავს რაღაცეები და იარაღის დაშლა აწყობა მინდა ძალიან რომ ვისწავლო, იმიტომ რომ რაღაც ძალიან საინტერესოა და რას მოვალ და დარწმუნებული ვარ რომ ძალიან კარგი ურთიერთობა შეგექნება ყველასთან და დარწმუნებული ვარ რომ მე აქედა რომ გავალთ ისე გექნება ერთმანეთთან კონტაქტი და ურთიერთობა. ვირის დღეები დატვირთული არის სამხედრო თემატიკით, როგორიც არის პირველადი სამედიცინო დახმარება, სასეცხლე მომზადება, წინაღობების ზოლი, საინჟინრო მომზადება, სამთო მომზადება. ამ დისციპლინებს გადიან მოსწავლეები, ნუ ელემენტარულ დონეზე სწავლობენ, ასე ვთქვათ, გაცნობით ხასიათის ლექციებია, მაგრამ შესრულებაც უწევთ სხვადასხვა დისციპლინების. უნდათ არჩენა უნდათ არ ყოფნით 5 დღე, დიდი ხანი უნდათ კიდე რომ გააგრძელონ და მართლა ისერიოზულად ეს თხოვნები, რომ აი კიდე გვინდა წამოსვლა და კიდე 5-6 დღე კიდე გავატარებთ თქვენთან ერთად და აი რა ვიცი ძალიან ბედნიერები არიან. მიზანი ამ პროექტის არის, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია მოხდეს ჩვენს ახალგაზრდა და მომავალ თაობაში, ასევე გაეცნონ ზოგადად ჯარისკაცების ცხოვრების სპეციფიკას, გაეცნონ თუ რა არის სამხედრო სამსახური, დისციპლინა, გუნდთან მუშაობა, გაიცნონ ასევე ერთმანეთი, როგორც სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებმა დაუმეგობრდნენ ერთმანეთს და ჩამოყალიბდნენ ღირსეულ მოქალაქეებად. საქართველოს გაუმარჯოს!